Eurocaușirii 12 recomandăția Bruxelles de a avale bisesrule ba morigi gamotzovis cinașia. Politicul zaleb și orice utanhme blubi șem dex a parlamentul samușa o gupeps druabit gaimi generam de nimiara samtaurubă organizația. Mesame sectorii suari proces și monatele obaze samartlie în arce nuptan dacă și rebit sahelii suplebo parte izgadat scoatele bam gana pirova. Care biertmaneț mothone psuhane bende dat mu bazeț asua sara pirebe. Americii salcio de Eurocaușirii sarmumat gălubac e Bruxelles de a avale bisem sulebleps. Idevert helaxeneps procesis მნიშვნელობას და ინკლუზიურობის აუცილებლობას. Რეკომენდაციების შესრულების ფარგლებში კი უკვე გაიმართა 30-ზე მეტი სამუშაო შეხვედრა. Შესაძლოა პარლამენტის საარჩევნო რეფორმების სამუშაო ჯგუფი მესამე სექტორის გარეშე დარჩეს. Მართველი პარტიის გადაწყვეტილებით ისინი მუშაობას არ გეგმავენ იმ არასამთავრობო ორგანიზაციასთან, რომელიც მათივე თქმით ოპოზიციური პარტიების ნარატივს აჟღერებს. Სწორედ ესაა მიზეზი, რის გამოც ქართულმა ოცნებამ სამართლიან არჩევნებს სამუშაო ჯგუფში მუშაობის ნება არ დართო. Თემაზე ევროკავშირის წარმომადგენლობამ საქართველოში და ამერიკის შეერთებული შტატების საელჩომ განცხადებები გავრცელეს. Მოუწოდებს საქართველოს ყველა დაინტერესებულ მხარეს უზრუნველყოს, რომ ყველა შესაბამისი არასამთავრობო ორგანიზაცია მოწვეული იყოს და მიეცეს შესაძლებლობა არსებითი მონაწილეობა მიიღოს ყველა სამუშაო ჯგუფის საქმიანობაში, საარჩევნო რეფორმაზე მომუშავე ჯგუფის ჩათვლით. Სამართლიანი არჩევნების საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე სანდო და გამოცდილი საარჩევნო საადამკვირვებლო ორგანიზაციის არდაშება საარჩევნო რეფორმების პარლამენტის სამუშაო ჯგუფში პირდაპირ ეწინააღმდეგება ევროკომისიის რეკომენდაციას, რომლის თანახმად საქართველომ უნდა უზრუნველყოს სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობა გადაწყვეტილების მიღების პროცესის ყველა დონეზე. Diplomatiuri corpusis moțodebis miuhedavat martveli partia poziție psarțulis. Cartul oțneba și ambo pentru imdros roța isfedi opoziție znațilis narativ sahua, dar tehnicurim tavrobis șekmnași, munațile obis mzaobaga moațhada, matisa martlianoba eci cueștatga. Ერთი ხელით თითქოს აკეთებს ნეიტრალურ საქმეს, მაგრამ მეორე ხელით დაწყებული 2020 წლის არჩევნების გაყალბების სრუ, ასე ვთქვათ, ამ ნარატივის ხარდასაჭერად ეს პარალელური დათვლის არასწორი ციფრების გამოქვეყნება. Ეხლა უკვე ტექნიკური მთავრობის მოთხოვნით გამართულ ამ პოლიტიკურ ანტიკონსტიტუციურ ქმედებაში მონაწილეობა. Parlamentul სამუშაო ჯგუფებს ისევ არესწრება ოპოზიციის ნაწილი. Ამბობენ, რომ ამ პროცესში მონაწილეობა მათთვის ფარსია. Თუმცა თვლიან, რომ ნებისმიერი პოლიტიკური შეხედულებისა და პოზიციის მიუხედავად მართველი პარტია ვალდებულია მესამე სექტორს მოუსმინოს. Ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, რომ მარტო ყოფილიყვნენ ოპოზიციის გარეშე და თავიანთი ვერსია ქონოდათ. Ეხლა ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ არასამთავრობოებსაც დაუკეტონ კარები. Sabolo jamshi, cinastar metrolet, tugneva, otro, marto darceva, cartuli oțneva. Საარჩევნო რეფორმების ჯგუფში ისვედის არდაშვების გამო ყველა დანარჩენ სამუშაო ჯგუფში მუშაობას დამატებით 4 არასამთავრობო ორგანიზაცია წყვეტს. Მესამე სექტორი განმარტავს, რომ გადაწყვეტილებას მხოლოდ მაშინ შეცვლიან, თუ მართველი პარტია სამუშაო მაგიდასთან სამართლიან არჩევნებს დააბრუნებს. ქართული ოცნება კი ისვედისგან რადიკალური ოპოზიციისგან გამიჯვნას ელოდება. Შეხვედრა, რომელიც 25 აგვისტოსაა ჩანიშნული, შესაძლოა ოპოზიციის ნაწილისა და ახლა უკვე მესამე სექტორის გარეშე ჩატარდეს.